მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. რას გთავაზობთ სამყარო? სამყაროს მფარველობა თქვენს მიმართ რადოზით არის? რადოზით მოდის მფარველობა თქვენს მიმართ? ვნახოთ აბა, გამართლება ჩანაფიქრში. იღბალი თქვენი. რა გიწერიათ ბედით? Ai ragat să iese ti temevi, modit na hot șevegit hot, dar cit videos bolonde, și li bat kvenze, cu ses informația, și li bat kvenze, rezonirtes es informația. Salvador Dalis pasuhi, ai am șegit hebze, rugur kredaut kventaro, mama valși, sam karodan dahmareba, ihbali, bednireba, kvenșana piktan dagav și rebit, na hot. Pirul rikshi rugur kredaut kven. Თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს? თქვენს იღბლიანობას, თქვენი იღბლიანობა პირად ურთიერთობაში ცოტა არ ჩანს. ეხლანდელი თქვენი ფიქრები, ეხლანდელი თქვენი დარდი, დაბაუზებული ურთიერთობა, ისიც თავის დარდებშია და თქვენ თქვენს დარდებში, მაგრამ ორივე ერთმანეთზე ფიქრობთ. Მაგრამ გაჩერებული ურთიერთობა, სტაგნაციური ურთიერთობა. Არც ერთ არ გინდათ ნაბიჯის გადადგმა. Თქვენ ამბობთ, იმან გადმოდგას ნაბიჯი, ის ამბობს, რატომ მე ამან გადმოდგას ნაბიჯი და ასე ერთმანეთს უყურებთ. Და აი ამ ერთმანეთის ყურებაში ნადგურდება თქვენი ურთიერთობა. Აბა ვნახოთ, ამასობაში შეიძლება ვიღაცა გამოჩნდეს, ვნახოთ აბა. Ან თქვენკენ, ან მისკენ. Აი აქ ჩანს ვახსენე ვიღაცა და გამოჩნდა კიდევაც იმპერატორი ქალი. Ar ari gamuritsquli rom tkveni chapikrebuli pironis mamakatsis mkhares gamotsnis aes kalbaton imperatori kali romelis tkveni vrat shezleps am pironebis damorchilebas esegi nakhet ai am ertmanetis qurebashi kho tkve rom imaselodebi da iso tkven gelodebat am dros isargebleps mesame pironeba isargebleps mesame pironeba da is etsdeba rom tsagartvat aes tkveni saqvareli mamakatsi vnakhot aba ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, როგორ დგას, რა გრძნობები ექნება აი ამ იმპერატორი ქალის მიმართ, ვნახოთ აბა. Რა გრძნობები ექნება? ეს პიროვნება თქვენ როგორც საბადო მის ცხოვრებაში, როგორც მნიშვნელოვანი ქალი, ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ, ეს ადამიანი დაკარგულია სივრცეში და გარემოში. Და ვნახოთ აბა, როგორ დააფასებს ის იმპერატორ ქალს, ვნახოთ. Imperatorii Kali ეცდება რომ მისი გრძნობები დაიპყროს, რომ აი ეს ადამიანი დაამშვიდოს, აი ამ სიტუაციაში. Ამ სიტუაციაში, როცა ეს ადამიანი არის ასე აღელვებული და როცა აქვს მას კითხვის ნიშნები, თუ როგორ იქნება ამ ურთიერთობაში თქვენთან მიმართებაში, ამ დროს ეს ქალბატონი ამშვიდებს მას, ანუგეშებს, ეფერება. Ხო გესმით? Და რა თქმა უნდა, რომელი რჩებით მოგებული თქვენ თუ ის, როგორ ფიქრობთ? Amitom ar gindat es shejibri. Iman gadmodgas nabiji merato da ase shemdeg. Gadadgit nabiji. Ra mohta es tken ar gamtsirebt. Tundats mohta ragatsa konflikti. Ra mohta ro gadadgat nabiji da gamoamzhgavot tkeni siqvaruli. Miuhedavat imisa ro tken khat natsqeni, mains tken dgavt nabijs. Es sulats ar ari damtsireba. Es pirikit aris aghiareba imisi rom shen imdenat dzvirpasi khar chemtvis, rom miuhedavat imisa ro shen me matqine guli. Მე მაინც ვდგავ ნაბიჯს შენგან. გესმით? Აი რაღაც აი ესე. გადადგით ნაბიჯი, თორემ იცით რა არის, აქ ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ შეიძლება საერთოდ დაკარგოთ ეს ადამიანი და გადავიდეს სხვისკენ. ეხლა შეიძლება თქვათ ასეთი რაღაცა, თუ წამსვლელია, ბარემ წავიდეს. Ну, ესე იგი არ ყარებიათ თქვენ არ გინდათ ბრძოლა ამ ადამიანის დაბრუნებისთვის. თორემ აი ასე თავისუფლად არ გაუშვებდით ხელიდან. Მოდით ახლა ვნახოთ სამყარო როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს, ვნახოთ. Სამყაროს როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა. არ ვილაპარაკებ ბევრს პირად ურთიერთობაზე, გადავდივარ ახლა სხვა საკითხზე. აქ ჩანს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Ცოტა არ იყოს, იცით რა არის, სიბრძნეს მოკლებულია ეს ადამიანი, გონივრულ საქციელს მოკლებულია ეს ადამიანი. ეს ადამიანი თქვენ როგორც მეუღლე არ გამოგადგებოდათ, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აქ ნახეთ, ამოვიდა როგორც კვერთხების პაჟი. კვერთხების პაჟი, ეს არის ადამიანი, რომელსაც აინტერესებს მხოლოდ ქალი, ფიზიკურად, ტოლვა, აი ეს აინტერესებს ამ პიროვნებას მხოლოდ.
Vnachot aba is imperatori khali ramdenat bedinieri ikneba ai am tkvenit chapikrebul mamakatsdan ara ar ikneba bedinieri magram rogori ragatsa itsit sheilba imperator khalsats ainteresebs zustat igive rats ainteresebs ai am pars ai am kats anu seksualuri tova maqopileba ai am ragatsa urtiertobit kho zustat igive ainteresebs imasats rats ari droebiti Aba vnachot mati urtiertobis gagzeleba da ase davasrulot ai am sagitkhse saubai. Mati urtiertobis gagzeleba. Mati urtiertobis gagzeleba, ratkmaunda didi khani ar ikneba, ar gagzeldeba. Mati urtiertoba, ase ro damvridit ari nervulot. Es adamiani artskventan am adamianma artskventan ari varga da sxvastanats ai aseti ikneba. Ekhla me mainteresebs da tkvens gainteresebt. Samqaros shezevna tkventvis, rogor gimartlebt. Ai nebismier sferoshi gamartleba igbali ramdenat igbliani khart kho ai vitqvit kholme ro ra igbliania es adamiani rogori rogor umartlebs vnakhot rogor khedavt tken samqaro rogor dgas tkentan mimartebashi da tkeni igblianoba vnakhot tkeni igblianoba itit ra ari rogor chankhart tken jiutat zalyan ragatsa amaqi khart ragats iseti სიამაყე გაქვთ მესმის კარგია თვითშეფასების კოეფიციენტი ძალიან მაღალ დონეზე გაქვთ აი ეს განვითარებული ხო მაგრამ გადაჭარბებულიც არ ვარგან ზომიერება დავიკავოთ თვით წინაშე ყველანი თანაბარნი ვართ შემოკარგებო ყველა აბსოლუტურად დროებითია სილამაზეც და ყველანაირი ფიზიკური ხიბლი მთავარია სულიერებაზე იფიქროთ ნახეთ ხომ არ გეცნობათ შემთხვევით თქვენი განწყობა მე კარგი ვარ და შემეფერება ასეთივე კარგი. ხო? რაღაც აი ისეთი პორტრეტი ჩანს აი აქ ქალბატონის. და მამაკაცი აი აქ არის თასებით ესე რომ უძღვნის თავის გულს და სულს, მაგრამ არა, ეს ქალბატონი ძალიან ისეა ქედმაღლურად და თავის თავზე მოკლე დიდი წარმოდგენა აქვს. აქ ჩანს ქალბატონი, რომელიც ხელიდან უშვებს ძვირფას შანსს, შემოკარგებო თავისი ამ პარტავნობის გამო. ასე რომ ეს გაითვალისწინეთ. ესეც იცით როგორი რაღაცა პერსპექტივა და იღბალი თქვენ არ უნდა გაუშვათ ხელიდან. პირიქით, როცა მოდის იღბალი და პერსპექტივა, ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ. ღმერთო, მადლობა ამისთვის. მადლობა, რაც შეიძლებოდა მაგათაც სხვას ქონოდა, ის მაქვს მე. დიდი მადლობა სამყაროს, დიდი მადლობა ჩემს ფარველ ანგელოზებს, დიდი მადლობა ღმერთს. თუ გინდათ ღმერთი უწოდეთ, თუ გინდათ სამყარო, თუ გინდათ კოსმოსი, უბრალოდ მადლობა თქვით. აი რაღაცა ზეციური ძალების მიმართ. Madloba, რომ თქვენ გარგუნათ სამყარომ აი ეს ბედნიერება და მიიღეთ ეს ბედნიერება. Მოდით ვნახოთ ახლა შევეკითხოთ. Რამდენ რა პალასას გადიხართ, რა ენერგეტიკულ ინფორმაციულ ველს გადიხართ, ენერგო ინფორმაციულ ველს. Ვნახოთ რამდენად იღბლიანია აი ეს ენერგო ინფორმაციულ ველი ამ პერიოდში. Მოდით დავასახელოთ ახლა რაღაცა პერიოდი. Მაგალითად ერთი თვე. ერთი თვე ვთქვათ. 30 დღე, ხო? ნახოთ ეს 30 დღე თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება. როგორი იქნება ამ 30 დღეში თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი წარმატება, ვიღაცა გასაუბრებაზე გადის, ვიღაცა სამსახურს იცვლის, ვიღაცას ხელფასის მომატება უნდა, ვიღაცა ჯანმრთელობის რაღაცა პროცედურებს გადის. ძალიან კარგი იქნება. ეს 30 დღე ძალიან კარგი იქნება. რაღაცა გზები ჩანს. გამოსავალი, ტუზის მონეტებია ბოლოს. ტუზის მონეტების არის გამარჯვება, რაღაცა გზა ჩანს, გამოსავალი, ხო? გამოსავალი, აბა ვნახოთ, თან იცით როგორი? აი, რაღაცა ნაყოფიერი, რაღაც ისეთი საფუძველი იქმნება, რომელზედაც აშენდება აი ეს თქვენი მომავალი. თქვენი ოცნებები ასრულდება. თქვენი ოცნებების ასრულება ჩანს აი აქ, მინდა გაჩვენოთ აი ეს. ნახეთ, ახლა გაგიშიფრავთ თითოეულ არკანს. ეს ხომ იყო ტუზის მონეტები. ეს არის ოცნებები და ეს კიდე დიდი კმაყოფილება. თქვენი ემოციური გზნობების დიდი კმაყოფილება ჩანს. ანუ აქო წარმატება, აი თქვენი ოცნებების ასრულება. როგორც რებუსი, აი ისე. ისე უნდა ასე ვთქვათ, წავიკითხოთ აი ეს პროგრამა, ხო? თქვენი ოცნებების ასრულება. აი ესე ჩანს. ნახეთ. Modit, kidev,
ert kitkvatsats dalsval ras girchevt taro ai am periodshi am 30 dghestan dakavshirebit ras girchevt ra unda gaithvalistsinot nakhot ras itkhos samqaro tkvengan ras itkhos samqaro tkvengan da kidev erti shekitva damrcha da amasats ketqvit ras itkhos samqaro tkvengan raqot am 30 dghis ganmavlobashi რას ითხოვს სამყარო თქვენგან, ზედმეტი პატივმოყვარეობა მოიშალეთ. აი ამას ითხოვს, ნახეთ, გეცნობათ ეს არგანიზება გამოჩნდა. ზედმეტი პატივმოყვარეობა მოიშალეთ და იყავით უფრო თბილი, იცით? Ნუ გიყვართ ზევიდან ყურება ადამიანზე და ნუ გიყვართ ძალიან ჩაგირკიდება, რომ ის ასეთია და არამის არ მომწონს და მე ესეთი ვარ და ის ასეთი როგორ არის და არ გინდათ. Modit nahot ab ideu razgirchet da agretve nahet tkveni patvilmoqvareoba isev tkven titon gasevdianebt tkven titon dardobt mere rom rato moviketsi ase neta ar meukceuliqavi ase neta ar metkva es kho gesmit nahet tkveni dardi chans imitoro tkven zalyan kargat gznobt rom tkveni ais ampartavnuli nabijebi zalyan tsamgebiania tkventvis da rotsa gznobs adamiani is ukes tsorgzaze dgas შეიძლება ვერ გზნობდეს ადამიანი და ისე წავიდეს ამ ქვეყნიდან რომ აი ეს შეცდომები იყოს გაუცნობიერებელი. მაგრამ თქვენ აცნობიერებთ და ეს უკვე ძალიან კარგია. ვნახოთ ამ შეცდომების გაცნობიერებით თქვენ რას მოიგებთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ ამ ხასიათით იფუჭებთ ურთიერთობას აფუჭებთ კი ბატონო, თქვენზე შეყვარებული ადამიანი ჩანს. თქვენზე შეყვარებული ადამიანი ჩანს, ნახეთ და აი ამ ადამიანს ხელს ნუკრავთ. არ შეცდეთ. იცით რაში? იმიტომ რომ შეიძლება თქვენ გეგონოთ რომ ეს არის ორგული, გატყუებთ და ასე შემდეგ. არ არის ორგული. მინდა გითხრათ რომ არ არის ორგული. თქვენს გარდა მისთვის არავინ არ არსებობს. დარდობს, ძალიან დარდობს თქვენთვის. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას და მოდით ვნახოთ წყალქვეშა დინებები აი ამ პერიოდში. წყალქვეშა დინებები. ესე იგი, ტარომ გითხრათ თქვენ, რას ითხოვს სამყარო თქვენგან, რომ პატივმოყვარეობა დააგდოთ ცოტა ეს ხარისხში და მოიშალოთ. აბა ვნახოთ ახლა, რა უნდა იცოდეთ და რა არიცით. ნახოთ აბა წყალქვეშა დინებები, რა უნდა იცოდეთ ამ პერიოდში 30 დღის განმავლობაში. 30 დღის განმავლობაში. რაც უნდა იცოთ, თქვენ გელოდებათ წარმატება, სერიოზული სხვათა შორის. თქვენს პარტნიორს გაუჩნდება კარგი ფინანსური მდგომარეობა. რაღაც კარგ ფინანსურ მდგომარეობაში აღმოჩნდება თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. რაც ჯერ მე მგონი არც იმან არ იცის, მაგრამ თქვენ უფრო არ იცით, რა თქმა უნდა. შეიძლება იმან იცოდეს, მაგრამ ჯერ თქვენ არ გეუბნებათ. აი ეს ვარიანტიც არის. არის აგრეთვე იმპერატორიც გამოჩნდა. იმპერატორი თქვენი სიძლიერე ჩანს. მოკლედ ამ ერთ თვეში ჩანხართ რაღაცა საკითხში გამარჯვებული, ნახეთ. კვერთხების დედოფალი, იმპერატორი, ძალა, წარმატება და ტრიუმფალური სვლა. აი ეს. უახლოვეს 30 დღეში ჩანს თქვენი წარმატება. რაღაცა ესეთი დიდებით წინსვლა. კენი დიდება ჩანს რაღაცა ესეთი ისე რომ შეიძლება თქვენი ახლობლები საუბრობენ ამაზე თქვენი მეგობრები თქვენს წინსვლაზე თქვენს წარმატებაზე აი ესეთი კარტი შეგიძლიათ დასკრინოთ შეინახოთ რომ იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში უახლოვეს 30 დღეში დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ თქვენი მყოფებობით ტაროს არხზე გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგშეთ აი ასეთი საჯარო გაშლები თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული და თანამავე დროს გაფრთხილებულიც და დამშვიდებულიც უკვე გეცოდინებათ წინასწარ რა როგორ მოხდება ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში მე მგონი ახლა ყველა ოჯახშია უკვე ტარო და ძალიან კარგი გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაფეთ თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია
iradat kventvis tarostvis chemtvis rogorc samotivatsio da taros arxis zarmateba ganvitarebistvis rats shekhoba personalurat taros kartis gashlis surultatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599577343 vimeoreb 599577343 დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.